თვითმმართველობის არჩევნები ახლოვდება, პარტიებს შორის თანამშრომლობის თაობაზე კონსულტაციები სულ უფრო ინტენსიური ხდება. პარტიულ ოფისში გავმართეთ კონსულტაციები ჩვენს პარტნიორ პოლიტიკურ ორგანიზაციებთან, ჩვენ თვითონ ხელმძღვანელთან ბატონ პაატა დავითაიასთან და ასევე ქალბატონ მაგდა კოტრიკაძესთან. ქრისტიან-დემოკრატიული სახალხო პარტია არის ჩვენი მონათესავე იდეოლოგიური პოლიტიკური პარტია. ძირითადი განმაპირობებელი, დიახ, გახლდათ ის, რომ დევნილების პრობლემები და ის საკითხები, რომელიც მათთვის არის ძალიან აქტუალური, არა მარტო დედაქალაქში, არამედ ყველა მუნიციპალიტეტში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ არჩევნებში მოხდეს, ვთქვათ, მაქსიმალურად ბრძოლა იმასთან დაკავშირებით, რომ ოპოზიციური სპექტრი უფრო მეტად მოვიდეს თვითმმართველობის ორგანოებში. ჩვენ შორის კონსულტაცია და ურთიერთობა არანაირ პრობლემას არ წარმოადგენდა ამდენი წლის განმავლობაში. უახლოეს აი დღეებში, იმ კვირის დასაწყისში გაკეთდება განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნებში თუ რა ფორმით, რა მიმართულებით, რა საკითხებთან დაკავშირებით, თუ როგორ გავალთ ერთად.